Moria, honeymooni rasanse zakhian kulav arsebobs, anu taplobis tve. Nakhvt, ekonomikis ganitareba ar uadzlebs chven zalyan didi optimizmis shesadzleblobas da bunebrivi aris rom tavrobam unda aigos pasuzgebloba konkretulad pirvel rikshi mushevrobis problemis mogvarebaze da pirvel rikshi unda aigos tavis tavze ძოლეიმ ეკონომიკური პრობლემებთან, რომელიც არსებობს. გამოჩნდება თუ რამდენად უჭერს მხარს დღევანდელი ხელისუფლება, ქვეყანაში დემოკრატიული ინსტიტუტების განვითარებას და ევროპული რეგულირების დამკვიდრებას. სხვა შემთხვევაში, ბოლო ეტაპის განმავლობაში, ჩვენ გეუბნებით, რომ საქართველოს შეძლო დღევანდელი ხელისუფლების პერიოდში, რომ ჩამოყალიბებულ ყოფილიყო ამ არჩევნებით ჩვენმა ქვეყანამ დაამტკიცა, რომ რეგიონში, კავკასიაში ყველაზე დემოკრატიული ქვეყანაა. ეხლა სხვა ნაბიჯებია გადასადგმელი იმისათვის, რომ კიდევ ვიმეორებ, რეგიონში წამყვან ძალად იქცე. კავკასიური დიასპორები დიდი, ასე ვთქვათ, ინტერესით ელოდებიან უახლოეს მომავალში რა კონცეფციას გამოაქვეყნებს ხელისუფლება და რა მიმართულებას, რა გეს აიღებს, ასე ვთქვათ, რეგიონში მშვიდობისა და სტაბილურობისათვის. ახალი პრემიერისთვის დემონსტრაცია იქნებოდა იმისა, რომ წინა პრემიერის პირობებში მთავრობის ზოგიერთმა წევრმა ვერ ივარქა. და ამიტომ ამ დემონსტრაციის თავიდან აირიდა ეს და ამის დემონსტრირება და შეინარჩუნა ეს გუნდი, რომელიც იყო. მინისტრები, რომლებიც თავს ვერ გაართმებენ მუშაობას, ალბათ უკეთესი იქნება, რომ შეიცვალონ ადგილობრივი არჩევნების წინ. ამ მოუწევს ახალ პრემიერს ძლიერების განხორციელება, იმიტომ რომ სამწუხაროდ ზოგიერთი სამინისტროს მუშაობის ანალიზით მივედით იმ დასკვნამდე, რომ ისინი უბრალოდ ერთი წლის განმავლობაში ინერციით აგრძელებდნენ მუშაობას, ნოვატორული არაფერი არ ქონდათ სამინისტროში. ანუ ფაქტობრივად სამინისტრომ გააგრძელა ინერციით მუშაობა. გარდამავალ პერიოდში საჭირო იყო ძალიან სერიოზული პროფესიონალიზმი, რომ აი ამ რეფორმების ტალღა ყოფილიყო ან დაწყებული, ან დაუშვათ იგივე შემუშავებული კონკრეტულ სამინისტროში.